ბატონო თინათინ, თქვენ როგორ ფიქრობთ, რა გადაწყვეტილებას მიიღებს ხელისუფლება ოპოზიციის ხმაურიანი განცხადებების შემდეგ იყო საგარეო საქმეთა სამინისტროს პასუხი ძალის გამოუყენებლობის შესახებ დეკლარაციასთან დაკავშირებით და გაკმაყოფილად თუ არა ამ პასუხებმა და რამდენად სწორი პოზიცია იქნება ჟენევის დისკუსიებზე საქართველოს დელეგაციას 27-28 მარტს აგებულ მოლაპარაკებებში. მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის. სამწუხაროდ მე ნამდვილად არ ვარ იმედიანად განწყობილი, იმიტომ რომ ძალიან ორაზროვან და არათანმიმდევრულ განცხადებებს ვისმენთ საქართველოს ხელისუფლების მხრიდან. ერთის მხრივ ისინი ღია დაცხადებენ და ადასტურებენ კარასინის სიტყვებს იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველო აპირებს ხელი მოაწეროს ძალის არ გამოყენების შესახებ დეკლარაციული ხასიათის დოკუმენტს, სადაც ფიგურირებენ ოკუპირებული რეგიონების მარიონეტული რეჟიმების წარმომადგენლები, ხოლო შემდგომ საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი მოდის პარლამენტში და გვარწმუნებს, რომ არანაირი საფრთხე არ ემუქრება საქართველოს პოზიციონირებას ჟენევის ფორმატში. რეალობა არის შემდეგნაირი. რეალურად საქართველომ 2010 წელს აიღო ცალმხრივი ვალდებულება ძალის არ გამოყენების შესახებ და ამით მან აიღო სამართლებრივი ვალდებულება, რომ დეოკუპაციის პროცესში საქართველოს სახელმწიფომ არ გამოიყენოს ძალა და რომ ეს პროცესი იყოს მშვიდობიანი. ასეთივე ვალდებულება უნდა აეღო რუსეთს. ეს იყო საქართველოს მთავრობის მოთხოვნა მრავალი წლის მანძილზე და თქვენ როგორც აღნიშნეთ, ჟენევის მოლაპარაკებების ფორმატში არის ორი სამუშაო ჯგუფი. ერთი არის ჰუმანიტარული, რომელიც ძირითადად საუბრობს იძულებით გადაადგილებულ პირთა უფლებებზე და მათი დაბრუნების მექანიზმზე, ხოლო მეორე სამუშაო ჯგუფი არის უსაფრთხოებაზე მომუშავე ჯგუფი, რომელიც პრინციპული ამოცანა იყო სწორედ რომ მიგვეხცია იმისთვის, რომ რუსეთს აეღო სამართლებრივად შემოჭავი, ანუ იურიდიული ძალის მქონე ვალდებულება, რომ ის არ გამოიყენებს ძალას საქართველოს წინააღმდეგ. სამწუხაროდ დღეს ვიღებთ მოცემულობა, სადაც საქართველოს ხელისუფლება როგორც ჩანს თმობს ამ ძალიან პრინციპულ პოზიციას და ნაცვლად ამისა აპირებს, რომ ხელი მოაწეროს დეკლარაციული ხასიათის. ვის სანაცვლოდ შეიძლება თმობდეს საქართველოს ხელისუფლება მაგალითად ამავდროულად ამ პოზიციას? რა შეიძლება იყოს სარგებელი ამის დათმობის სანაცვლოდ? ჩემთვის სარგებელი შენი ქვეყნის ფუნდამენტური ინტერესების დათმობაში რა შეიძლება იყოს სრულიად გაუგებარია, თუ არ ყავს ხელისუფლება, რომელიც ღიად ანტისახელმწიფოებრივ პოლიტიკას ატარებს. შესაბამისად, აქ ერთადერთი სარგებელი ჩემი აზრით შეიძლება ნახოს პირადად ბიძინა ივანიშვილმა, რომლის გაცხადებული პოლიტიკა მისი პოლიტიკაში მოსვლის დღიდანვე საგარეო კურსრად შეეხება არის ის, რომ კონდეს ეგრეთ წოდებული შევარდნაძისეული დაბალანსების პოლიტიკა, ანუ არ გააღიზიანოს რუსეთი, არ გააღიზიანოს პუტინი, რომ საქართველო არ იყოს განხეთქილების ვაშლი დასავლეთსა და რუსეთს შორის დისკუსიაში, რომ ჩვენ მაგალითად მივბაძოთ სომხეთს საგარეო პოლიტიკის განხორციელებაში, რომლის მიზნებშიც ნამდვილად არ შედის ევროინტეგრაცია, რომლის მიზნებშიც ნამდვილად არ შედის ნატოში გაწევრიანება, ის რომ ის ეთამაშება ასე ვთქვათ ევრაზიული კავშირის იდეას და ის რომ კვირიკაშვილის გამოყენებით იმ საერთაშორისო კონიუნქტურის ფონზე, რომელზეც თქვენ ისაუბრეთ, ჩემ ჩართვამდე, როდესაც ცივილიზებული სამყარო ამკაცრებს სანქციებს რუსეთის წინააღმდეგ, როდესაც ბრიტანეთი უშვებს რუსეთის დიპლომატებს, წარმომადგენლებს საკუთარი ქვეყნიდან და იგივეს განიხილავს 20-ზე მეტი ევროკავშირის ქვეყანა და როდესაც სრული კონსენსუსი შედგა რეალურად პუტინის სახესთან და აგრესიულ პოლიტიკასთან დაკავშირებით, ამის ფონზე ჩვენ გვაქვს საქართველოს პრემიერ-მინისტრის სრულიად სამართლწინო განცხადება, სადაც ის ენით მოჩლეკვით ელაპარაკება რუსეთს და რეალურად სთავაზობს, რომ მან კვლავ დაიმკვიდროს მომლაპარაკებლის როლი, ნაცვლად იმისა, რომ ის იყოს წარმოჩენილი როგორც კონფლიქტის მხარე,
და ამავდროულად მეორე განცხადება, რომელიც არ უნდა უგულებელყოთ და არ უნდა დავივიწყოთ, ეს არის საგარეო საქმეთა მინისტრის მიხელ ჯანალიძის, სადაც ნაცვლად იმისა, რომ ასევე პრინციპული პოზიცია ჰქონოდა ბრიტანეთის მოვლენებთან დაკავშირებით, რეალურად გაიზიარა პუტინის ნარატივი, პუტინის ვერსია მოვლენებისა და თქვა, რომ უნდა დაველოდოთ გამოძიებას. აქ ცხადია საუბარი იმაზე, რომ თელმა ევროპამ და ამერიკამ, რეალურად თელმა ცივილიზებულმა სამყარომ ამხილა პუტინი იმაში, რომ საერთაშორისო სამართლის დარღვევით მან გამოიყენა ქიმიური იარაღი, მან გამოიყენა ნერვული გაზი და ევროკავშირის წევრ ქვეყანაში გამოიყენა ნერვული გაზის მეშვეობით მოწამლა ადამიანები. ასე რომ ასეთი სრული საერთაშორისო კონსენსუსის ფონზე, რა თქმა უნდა, განსაკუთრებით განსაცვიფრებელია საქართველოს ხელისუფლების ქმედებები, რომ არა ბიძინა ივანიშვილის მრავალწლიანი პოლიტიკა, რომლის ძალიან ლოგიკური გაგრძელებაა ჩემი აზრით დღევანდელი ნაბიჯები. ის, რომ კვირიკაშვილი არ იკავებს პრინციპულ პოზიციას და ენის მოჩლეკვით ელაპარაკება რუსეთს, თავაზობს მომრიგებლის ბროლს, ნაცვლად იმისა, რომ ის იყოს მხარე ჩვენს კონფლიქტში, ის, რომ ჯანელიძე რუსეთის სანა დაგემშვიდობებით აუცილებლად მინდა იყოს, საუბრობს იმაზე, რომ უნდა დაველოდოთ გამოძიების შედეგებს და ის, რომ საქართველოს მთავრობა განიხილავს იმის შესაძლებლობას, რომ რეალურად მოხდეს ჟენევის ფორმატის სრული რევიზია საქართველოს ფუნდამენტური ინტერესების წინააღმდეგ. მოკლედ გთხოვთ, რომ მიპასუხოთ. 22-ა ტატუნაშვილის სია, რომელიც უნდა შედგეს და საქართველოს ხელისუფლებამ უნდა იმუშაოს ამ სიის შედგენაზე. ვინ უნდა მოხვდნენ კონკრეტულად ამ სიაში? როგორია თქვენი პარტიის პოზიცია? ჩვენი პოზიცია მოგეხსენებათ, გარდა იმისა, რომ ეს სია უნდა ყოფილიყო გაფართოებული და არ უნდა შეხებოდა მხოლოდ ბრალდებულ ან მსჯავრდებულ პირებს, იმიტომ რომ ეს სია ზოგადად არის შექმნილი სხვა საერთაშორისო სიების პრეცედენტზე, რომლებიც არ ითვალისწინებენ იმას, რომ პირი აუცილებლად უნდა იყოს მსჯავრდებული ან ბრალდებული. სწორედ ამიტომ ერთ-ერთი შეფასება, რომელიც ჩვენ გავაკეთეთ, იყო ის, რომ ეს იქნებოდა მკვრაჩო ბილი სია, წინასწარვე, და მასში ვერ შევიდოდნენ ის ადამიანები, რომლებიც მონაწილეობენ რეალურად ისეთი დანაშაულების ჩადენაში და შემდეგ დაფარვაში, როგორც იყო მაგალითად არჩილ ტატულანშვილის გატაცება და წამება და წამებით სიკვდილი, ისევე როგორც 420-ი და მრავალი სხვა დანაშაულებრივი ქმედება ჩვენი სახელმწიფოს და ჩვენი მოქალაქეების წინააღმდეგ. და მეორე ძალიან პრინციპული საკითხი, რომელიც ასევე მნიშვნელოვანია ჩვენთვის და არ გაითვალისწინა ქართულმა ოცნებამ სამწუხაროდ, იყო სწორედ სანქციები. სანქციები, რომლებზეც თავად საუბრობდით ამ ჩართვამდე და რომელიც მართლაც იქნებოდა პრინციპული პოზიციის დაკავება რუსეთის ფედერაციის წინააღმდეგ, განსაკუთრებით იმ საერთაშორისო კონიუნქტურის ფონზე, რომელიც დღეს არსებობს, რომელიც საბედნიეროდ როგორც იქნა შედგა იმასთან დაკავშირებით, რომ პუტინი ებრძვის თავისუფალ სამყაროს და ამისთვის ის არ ერიდება იმასაც კი, რომ გამოიყენოს მაგალითად ქიმიური იარაღი ევროკავშირის. მადლობა, თინა ბოკუჩავა, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი იყო დღის ამბების სტუმარი.